ბზობის დღესასწაულამდე ერთი დღით ადრე სოფელ საწირეში ახლა დაშენებული წმინდა სამების სახელობის ეკლესია ეკურთხა. ეკლესიის მშენებლობა საფუძველი 2009 წელს ამავე სოფლის მკვიდრებმა ზაზა ცირეკიძემ და მირიან ქათამაძემ ჩაუყარეს. ეკლესია მათთან ერთად კეთილი ადამიანების ფიზიკური შრომით და შემოწირულობით იქნა აშენებული. მინდა რომ მთელ სოფელს მიულოთ დღევანდელი დღე, რა თქმა უნდა, სოფელში გაიხსნა ეკლესია. იდეა წამოვიდა იქედან, რომ არ იყო სოფელში დიდი ხნის განმავლობაში სალოცავი. მედაც ჩემს მეგობარს ეს დიდი ხნის განმავლობაში ჰქონდა ამის სურვილო, აშენებულიყო სოფელში ეს ეკლესია. იქედან გამომდინარე 2009 წელში ჩაეყარა საფუძველი ამ ეკლესიას. და ვიცი ღმერთის წყალობით, აი მოვედი დღეს მონაზე რო გაიხსნა ეკლესია, ეკურთხება. ჯერ გასაკეთებელი აქ კიდევ საკმაოდ ბევრია, ჩაფიქრებული გვაქვს საერთოდ საბოლოო სამონასტრო კომპლექსი უნდა იყოს, გაშენდება ალბათ ღმერთის წყალობით. რა ვიცი, აი დახარებულია მთელი სოფელი, გახარებული ვართ ყველა ჩვენ და ულოცავ კიდევ ერთხელ ყველას დღევანდელ დღეს. ოფემ ვაკურთხა რომ აგვეშენებია ტაძარი. ანუ 4 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს მშენებლობა და დღესდღეობით აქეთ ხალხი ზეიმობს უკვე. დასრულდა ტაძრის მშენებლობა. როცა შეიძლება უკვე ჩატარდეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კიდევ ბევრია გასაკეთებელი, ამასაც თანდათან გავაკეთებთ. უფასდება რომ ეს ძალა მოგცა რომ დაგვესრულებინა ბოლომდე. ძალიან დიდი საქმე გაკეთდა ჩვენ სოფელში, ნამდვილად ვესალმებით ყველანი. ვისწავლობას არ მოგვაკლებს ღმერთი არც სოფელს და არც ამ ეკლესიაში, ვინაც წვილი მიიღო და გააკეთა და სოფელს ესეთი დიდი საუკუნოვანი საჩუქარი გაგვიკეთა. ეკლესია წმინდა სამების სახელზე აკურთხა ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტმა მეუფე გიორგი შალამბერიძემ. წინამძღვრად მამა გერმანე ლაფერაძე იქნა დადგენილი. კიდევ აუფალს ბერნიერია საწირის მოსახლეობა რო ასეთი ძვირფასი საჩუქარი მიიღო სამების ეკლესია. დიდი დონე აქვს ეკლესიას. არა მარტო სასულიერო პირებისათვის, ერისათვის. ერისულიერი დონისათვის, იმიტომ რომ ეკლესიაში ხდება ჩვენი აღზრდა, სულიერი განწმენდა, ზნეობრივი მდგომარეობა და მომავლის ინტერესები და დიდი დღე აქვს დღეს და დავლოცავ აქ და საქართველოს კიდევ შემატ ერთი ძვირფასი ტაძარი. დალოცვილი იყოს ეს ხალხი და დიდი მადლობა მინდა ვინაც ეს ეკლესია ააშენა და დაამშვენა და გააკეთა. დალოცვილი ყავით მეთი იყოს თქვენი პარვე. ტაძარი გეიშენა, გეიხსნება. რასაგვი მნიშვნელოვანი დღე არის ყველასთვის. მით უმეტეს ქრისტიანების და ქრისტიანული ქვეყანა არის საქართველო და მით უმეტეს ყოვლა წინდა ღვთისმშობლის ქვეყანა არის. წილი ქვეყანა. და ვერც უყვარს ქართველიერი და ვიტომ მოგცა ყველაფერი. ბუნებას კარგი მოგცა ყველაფერი წიაღისეული მოგვიგულ ჩვენ უნდა შევიძლოთ მისი გამოყენება. გადმოცემით სოფელს საწირე შესაწირი ადგილის გამო ეწოდა. სოფელში წირვალოცვა 20 საუკუნის დასაწყისში შეწყდა ეკლესიის გრევის გამო და თითქმის საუკუნის შემდეგ პირველად აღევლინა წირვალოცვა ამ სოფელში. ეკლესიის კურთხევას და წირვას ესწრებოდნენ ეპარქიის სამღვდელოება, სოფლის მოსახლეობა, მოწვეული სტუმრები, მათ შორის საქართველოს პარლამენტის წევრი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად. მინდა ყველა საწირელს მიბულოცო საკუთარ თავსაც, მინდა მადლობა გადავუხადო ამ ტაძრის ამშენებელს. ჩვენ ტყიბულისა და თერჯოლის ეპარქიაში არ გვქონდა წმინდა სამების ეკლესია და ასევე რამდენიმე ეკლესია გვაქვს აღსადგენი და დასასრულებელი მათ მშენებლობა, მათ შორის ქალაქ ტყიბულში მეექვსე საშუალო სკოლის გვერდით მდებარე ტაძარი, ასევე სოფელ მუხურაში ვფიქრობ ბარბარეს სახელობის ეკლესიის აღდგენას და იმედი მაქვს რომ უფალი შეგვეწევა. დღეს ძალიან დიდი დღეა, ლაზარეს მკვდრეთით აღდგინების დღე და ბევრი რელიგიური გადმოცემის თანახმად საქართველო არის ის ლაზარე, რომელსაც უფალი მკვდრეთით აღადგენს და შეგვეწევს მისი მადლი. მსელბას აღდგომას ყველა საეკლესიო დღესასწაულს ბულოცავ, ჯერ ტყიბულელებს, შემდეგ სრულიად საქართველოს და ყველა მართლმადიდებელს. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენს ერში, ჩვენს კუთხეში, ჩვენს ქალაქში და რაიონში ხალხი არის ინიციატივიანი, შემომქმედი, სულიერებით სავსე
და ეს ერთი ტაძარი, ერთ-ერთი ტაძარი მათ შორის არის მაგის გამოხატულება. მე მიულოცავ როგორც თემის მოსახლეობას, ასე მთლიანად რაიონის მუნიციპალიტეტს და თელ საქართველოს ზობის წერვალი დღესასწაულს და მომავალ აღდგომას. მრავალი აშენებული იყოს ესეთი ეკლესია მონასტრები ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს სამშობლოში. ძალიან კარგია სოფლისთვის, ძალიან გახარებულები ვართ, მაყოფილი ვართ. მადლობას უხდით, ვინც მიიღო წვლილი ამ ეკლესიის მშენებლობაში, ზაზა ცირეკიძეს, მირიან ქათამაძეს, ტებულის საკრებულოს, რა ვიცი ყველას. მე მიხარია, რომ ეკლესია გაიხსნა, აშენდა, აქ ყველა იმოვა და ის დაისწრება წელალოცას და მიხარია, რომ აშენდა ეს ეკლესია. აღსანიშნავია ისიც, რომ წირვალოცვის დასრულების შემდეგ ახლად გახსნილ ეკლესიაში პირველი ნათლობის რიტუალი აღესრულა.